Finland, Iceland, Italy, Georgia, Guinea, Kuwait. Agreed to nominate Georgia and the United Kingdom as candidates for executive board seats. France, Georgia, Greece, Hungary. Bhutan, China, Côte d'Ivoire. To object, I understand that the 10 members have been duly elected. Editorial amendment and also a question regarding this for implementing this resolution. Thank you for flagging this. This will be flagged to the editorial team can make afterwards. It does not affect the adoption. My delegation exercised the right of reply in response to the statement made. Of Golan. It is the land of resilience. However, to pontificate on this issue. At the beginning, where he explained very clearly that there თუ საქართველო აქამდე გახდათ მარტო პასიური მიმღები ამ გლობალური ჯანდაცვის პოლიტიკისა, დღეს ის უკვე მის ფორმირებაში მიიღებს აქტიურ მონაწილეობას და უკვე დაიწყო ეს. პირველი სხდომა უკვე ჩატარდა, სადაც მივიღე მონაწილეობა. მეორე ეს გახლავთ აღიარება თვითონ ქვეყნის, საერთაშორისო აღიარება და იმ დობის გამოცხადება, იმ მიმართულებით, რომ საქართველომ მიიღოს მონაწილეობა უკვე ესეთ გააწყვეტილების პროცესში. ეს არის გარკვეულწილად მნიშვნელოვანი კაპიტალი ქვეყნისთვის საერთაშორისო ასპარეზზე, როცა ესეთი მაღალი დონის შეხვედრებში და მაღალი დონის გადაწყვეტილების პროცესებში ღებულობს მონაწილეობას. მესამე, რა თქმა უნდა, ეს გახლავთ რეგიონული პრიორიტეტების წარმოჩენა, არა მარტო ქვეყნის, არამედ მთლიანად რეგიონში და ლიდერად წარმოჩენა ამ მიმართულებით და მეოთხედ, ძალიან მნიშვნელოვანი ეროვნული პრიორიტეტების გატანა საერთაშორისო ასპარეზზე. ეს ნიშნავს თავისთავად იმასაც, რომ შესაძლებელია ახალი პარტნიორობების ჩამოყალიბება, ახალი ურთიერთობების შექმნა და დამატებითი, ვთქვათ, ფონდების მოძიება იმისათვის, რომ კიდევ უფრო გაუმჯობესდეს საქართველოს მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ყველა ეს პროგრამა კიდევ უფრო გაძლიერდეს, რომელიც ხორციელდება. საქართველო იყო ასევე არჩეული არა მარტო თვითონ საბჭოში, არამედ ერთ-ერთ კომიტეტში, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვან, ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომიტეტად ითვლება, ეს გახლავთ ბიუჯეტირების, პროგრამირების და ადმინისტრირების კომიტეტი.